როგორ უნდა მივხვდეთ მშობლები, თუ ბავშვს რაღაცა ფსიქიური დარღვევა აქვს ბავშვობაში და დროულმა ჩარევამ თუ შეიძლება რომ ეს პრობლემა გადაჭრას? ბევრი სხვადასხვა ნიშანია ამისი. ნუ მთავარი არის ის, რომ როგორღაც მშობლების წარმოდგენა ამასთან იყოს ასე ვთქვათ, კვალიფიციური, მშობელს ჰქონდეს წარმოდგენა, ასე ვთქვათ, ფსიქიკური ჰიგიენის თაობაზე, რასაც ქვია ის, რომ გარკვეული წარმოდგენები და შეხედულებები და ვთქვათ, ინსტრუმენტები იმასთან დაკავშირებით ბავშვი, ვთქვათ, ასაკთან შესაბამისობაში ვითარდება, გარემოსთან ადეკვატურია, გარემოსთან სინქრონიზებულია თუ პირიქით გარემოსთან კონფლიქტის რეჟიმშია. აი რაღაც ესეთ წარმოდგენები აუცილებლად და განათლება ამ მხრივ ფსიქიკური სფეროს თაობაზე, ფსიქიკური ჰიგიენის თაობაზე აუცილებელია ნებისმიერი მშობლისთვის. რა თქმა უნდა, არის გარკვეული ტიპის პრობლემები, რომელსაც დროული ინტერვენციით და დროული ჩარევით მაქსიმალური ნიველირების, ვთქვათ, მაქსიმალური გაქრობის რესურსი აქვს და ამ დროს დროული ჩარევა, სპეციალისტის ჩარევა, ხაზს უსვამ სპეციალისტის და არა თვითმკურნალობის და არა ინტერნეტში მოძიებული მასალების და არა მეგობარს ასე ქონდა და ეს მოუხდა. მეცაც გეტყვით და არა სხვა რომელიმე პროფილის ექიმთან კომუნიკაციებით, ხო? იმიტომ რომ დღეს სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში ეს სტიგმა არსებობს. ფსიქიკური პრობლემების, ფსიქიატრთან ურთიერთობის სტიგმა, აი ეს მოცემულობა არის. ახლა ვერ გავექცევით ამას ვერსად და ამას ვერანაირი ერთჯერადი, ვთქვათ, აქციებით ვერ დავძრავთ. როგორც ძალიან ბევრი ჩვენი პრობლემის წამალი აქაც დევს განათლებაში, საგანმანათლებლო თემაში. ძალიან ხშირად ჩვენ ვებძვით მარტო პრობლემის ერთ ნაწილს და არა მიზეზს, რამაც ეს პრობლემა დაძრა, იმიტომ რომ კი შეიძლება ჩვენ რაღაცა ვთქვათ, იგივე სოციალურ გარემოსთან დეზადაპტაციის და სოციალურ გარემოსთან კონფლიქტის პრობლემა მოვაგვაროთ, მაგრამ თუ კი ამ კონფლიქტის მიზეზები არ მოვაგვარეთ, პრობლემა არსად არ წავა, პრობლემა თავის დროს ელოდება და მერე მოგვიანებით თავს იჩენს. ბავშვობის და მთავარი რა არის? ბავშვობის ასაკში არის ბევრი შესაძლო რისკი და ბევრი შესაძლო მდგომარეობა, რომელიც დროული ჩარევის შემთხვევაში ქრება აბსოლუტურად და.